დაკიდევერთხელ ვინ არის ვლადიმერ ურულავა. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის საერთაშორისო ცენტრის დამაარსებელი და პრეზიდენტი 2002 წლიდან გასულ წლებში უშუალოდ მონაწილეობდა არაერთი ფინანსური ინსტიტუტის ჩამოყალიბების პროცესში. იყო საარციო საზრდოობა ALDAGI BCI-ის საზედამხედველო საბჭოს წევრი. ხელმძღვანელობდა საარციო საზრდოობა ტაო პრივატ ბანკს. მიღებული აქვს ეკონომიკური პოლიტიკის მართვის მაგისტრის ხარისხი კოლუმბიის უნივერსიტეტში. 1998 წლამდე მუშაობდა ეკონომიკის სამინისტროში. 1999 წელს მუშაობდა მსოფლიო ბანკის სათაო ოფისში. კორეის დეპარტამენტში ექსპერტად 2000 წელს საქართველოში დაბრუნების შემდეგ მუშაობდა პრეზიდენტის ეკონომიკური პოლიტიკის ანალიზის სამსახურის უფროსად. 2001-2002 წლებში იყო საქართველოს ანტიკორუფციული ბიუროს დირექტორის მოადგილე, ხოლო 2002 წლიდან ანტიკორუფციული ბიუროს დირექტორი და ანტიკორუფციული პოლიტიკის საკოორდინაციო საბჭოს მდივანი. ვლადიმერ უგულავა იყო ეროვნული უშიშროების საბჭოს წევრი.